ფიზიკური დაპირისპირება ნასვამ სამართალ დამცველებსა და მოქალაქეებს შორის. შემთხვევა გორის ერთ-ერთ რესტორანში მოხდა. შეხლა შემოხლის დროს სავარაუდოდ მთვრალმა პოლიციელმა რამდენჯერმე გამაფრთხილებლად გაისროლა. ინციდენტის დეტალები იცის ფორმულას რეპორტიორმა ლადო ბიჭაშვილმა. ის უნდა შემოგვიერთდეს ახლა პირდაპირ ეთერში. ლადო, გვითხარი უფრო მეტი, რა მოხდა გორის ერთ-ერთ რესტორანში? დაიწყო თუ არა შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება? De axalul meșină gansacmeta sa ministros gușin momhtar fizicur da pirispire baze gamodzie bazala dobis muhlitaks dats rebulitum ca uțkebis presam sa hușiara da stureberom incidenti serpcare samartanam solebirne tum ca formula sa sandoc haro uhuebarom gușin restoranși camisa tepșirtmanes da upirispirne samartanam solebida mokala kebi tau da pirula da pirispire badaic ho darba șirtmanes poliție lebida mokala kebi tepșepse da chikeps esrodneșem de gam da პირისპირებამ გადაინაცვლა უკვე რესტორნის სეზონში, სადაც სამართალდამცველებმა რამდენჯერმე გამაფრთხილებლად გაისროლეს. ამის შემდეგ გამოიძახეს დამატებითი ეკიპაჟები, დაიწყო საგამოძიებო მოქმედებები, თუმცა იმისთვის, რომ ფაქტი არ გახმაურებულიყო, არ წყვითელი ლენტები იყო გაბმული და მოქალაქეებმა მას შემდეგ, რაც ტელეფონით გადაიღეს ამ ხმაურის და ინციდენტის გადაღება დაიწყეს, სამართალდამცველები თვალს მიეფარდნენ. დღეს ჩვენ ვიმყოფებოდით სწორედ რესტორან აჭარმაგებში, სადაც ეს ინციდენტი მოხდა. რესტორნის თითქმის თანამშრომლების უმეტესობა გაფრთხილებულია, რომ არ უნდა ისაუბრონ გუშინდელ ინციდენტთან დაკავშირებით. არაფერი უბრალოდ შექმნა შემოხლეობა, არაფერი. პოლიცია ისედაც ყოველ საღამოთი მოდის. აქ შიგნით რატო იყო? უსაფრთხოების მიზნით ყოველ საღამოთი მოდის. 10-მდე ეკიპაჟი. ეგ ჩაულებრივი მოვლენა, ანუ ამოწმებული კამერებს ყოველ შემთხვევაში ვხედავ. ისე არაფერი. ანუ რესტორანში 10-მდე ეკიპაჟია ხოლმე? არა, ეხლა ეგ შეიძლება სხვაგან იყოს, იქიდან მოვიდეთ, ნაუდათ არ ვიცი რატო. არა, დასრულდა ფეირვერკის მეტი არაფერი. კამერების ჩანაწერს ყოველთვის ბოლოს ამოწმებენ და იღებენ მაინც. უსაფრთხოების მიზნით. ანუ აი უმიზეზოდ იღებენ ხოლმე? Nu, eu sunt magati, ar uci, ehla, tot gardul era urmă, ca să ieși magram. Ar uci, ruam, mulțumesc. Am trebuit, da, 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 Poliția და კრიმინალის შეზრდილი ერთმანეთთან ერთად აყალბებენ არჩევნებს, ხშირ შემთხვევაში ერთად ქეიფობენ, ამ ქეიფის დროს მოზდით ერთმანეთთან დაპირისპირება და ფიზიკურად უსწორდებიან პოლიციელებს. გუშინდელი ფაქტიც ამას მეტყველებს, ნაცემი არიან პოლიციელები. De აღმოჩენილი ინციდენტის შედეგად ნაცემები არიან როგორც სამართალდამცველები, ასევე მოქალაქეები. გამოძიება, როგორც გითხარით, ძალადობის მუხლით მიმდინარეობს, თუმცა ამ დრომდე სწორედ გორის კრიმინალური პოლიციის განყოფილებაში ინციდენტის არც ერთი მხარე გამოკითხვის მიზნით არ მოუყვანიათ.